ლანჩხუთში პრეზიდენტთან შეხვედრაზე დასასწრებად მოსახლეობა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ავტობუსებით და სამარშრუტო მიკროავტობუსებით სხვადასხვა სოფლიდან ჩაიყვანეს. მოსახლეობის ნაწილს პრეზიდენტთან მიახლოების საშუალება კვლავ არ მიეცა. სოფლის პრობლემებზე სასაუბროდ შეკრებილ ადგილობრივებს სამთავრობო დასვამ პრეზიდენტთან მისვლის საშუალება არ მისცა. ჩვენს გადამღებ ჯგუფს კი სამთავრობო დასვამ განუცხადა, რომ შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო და გადაღების საშუალება არ მისცა. საქართველოს პრეზიდენტი გურიასაც ესტუმრა და შუხუთისა და ჩიბათის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს მანის გეგმები და სოციალური პროექტები გააცნო, რომელთა განხორციელება რეგიონში უახლოეს მომავალში დაიწყება. ქვეყნის პირველმა პირმა უკვე დასრულებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს ამ კუთხის ასაყვავებლად. ჩვენი ამოცანაა, რომ მტერმა ადგილობრივი მის ფეხს აყოლიების მეშვეობით ვერაფერი ვერ აგვირიოს საქართველოში. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ლანჩხუთის რაიონის სოფელ შუხუთის მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, მთავრობის მთავარი ამოცანაა, რომ საქართველოში წარსული აღარ დაბრუნდეს. როცა ჯერ თბილისში დავიწყეთ რაღაცეების კეთება, ყველაფერი კეთება მარტო თბილისში, სხვაგან არაფერი არ კეთება. მერე დავიწყეთ ბათუმში კეთება და ბათუმი ეხა გავს კი არ სოფლიოს ასწაულია. მერე ქუთაისელები უმნებოდნენ, რაც დაფრინო აგეთი კი ქუთაისზე და ხელსაც არ გვიქნევ, დადიხარ ბათუმი თბილისი. მერე ქუთაისში დავიწყეთ ძალიან მაგარი რაღაცეების კეთება. ამასობაში კახელები გაბრაზდნენ ძალიან, რომ კახეთი მიტოვებულიაო და საშედე ეხლა თელავი როგორც კეთება, არაფერი ისეთი არ არის გაკეთებული საქართველოში. ბათუმში ნახევარი ბათუმი მაგარია და თქვენ შეიძლება დადიხართ მეორე ნახევარი საშინელებაა და ვინც იმ საშინებაში ცხოვრობს, ის სიტყვის როი ჩემამდე არ მოსულა. ჩემი პასუხი ამაზე არის ძალიან მარტივი. ხო ხედავ რომ მოდის.